მე ვარ გიორგი ელოშვილი, 13 წლის, ისა, ეგარა. ხო, მე ვარ გიორგი ელოშვილი, ხალხი მისნობს TikTok-იდან, YouTube-იდან და კიდე არაერთი გადაცემის backstage-იდან, სადაც ჩემი სიცილიის მისხოლმე, მოდი სიცილს დაუძახებ. ვარ ლენკას შეყვარებული აგრეთვე და მოსული ვარ მაფია პულრუმში, სადაც ძალიან კარგი მაფიის თამაშები იმართება ხოლმე, არამხოლოდ ჩაწერის დღეს. ნებისმიერ დღეს შეგიძლიათ მოგზანდეთ, ითამაშოთ ძალიან კარგად, კარგ გარემოში და ვითარებაში. ასე შეგიძლიათ თუ მაფია დიდი დარგი ყავართ, შეგიძლიათ მოხვიდეთ და ბილიარდი ან PlayStation-ი ითამაშოთ. და საჭეებია, კიდე საჭეები მევასება, მაგრამ. მაგრამ თუ მაფია არ გიყავართ, ეს ვიდეო გაჩერეთ და ჩემი ვიდეო ჩართეთ რომელიმე ნებისმიერ. მე ვარ ერთ-ერთი ყველაზე გამოუცდელი მოთამაშე ამ მაგიდაზე და დიდი იმედი მაქვს, რომ პირველ ღამეს არ მომკლავენ. ჩემი სურვილი არის, რომ რამე ისეთი როლი არ მომივიდეს, რომ ერთ ჩემი ცუდი თამაშით მე ვიღაცებს გაუფუჭო საქმე რა, მაგალითად დეტექტივს ან ექიმს ან თლიან ქალაქს რა. ჩემი არხი შეგიძლიათ გამოიწეროთ. ძალიან კარგი არხი მაქვს მართლა. კაი ვიდეოებს ვდებ და რავი. თლად ეხა Gigi თუ Gigi არ არის, მაგრამ ელოშაც ყველაზე მთავარი ეს მაიკა არ გეგონოთ რომ ისა რაღაცა ცუდი არის. ძალიან კაი მაიკა არის. ამ ფორმით ვითამაშეთ საქართველოს პირველად, როცა გამოვეყავით საბჭოთა კავშირს, ჩვენ პირველი საფეხბურთო მატჩი ჩავატარეთ ზუსტად აი ასეთი მაისურებით, რაც ძალიან მელაღაზება და მე დადებითება. და მაგიტომაცია. არ დაგემშვიდობებით. დიდი იმედი მაქვს, რომ ბენის მოკლავენ პირველ ღამეს, იმიტომ რომ ჩემი არა, ბენი არ უნდა მოკლან პირველ ღამეს, იმიტომ რომ ერთად მივიდივართ მე სადღაც. ჩემი უბნელია. ხო, იმედი მაქვს გიგის მოკლავენ პირველ ღამეს, იმიტომ რომ გიგი არ არის ჩემი უბნელი. მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ გიგი ქათამაძე. მიცნობენ, ხალხი მიცნობს როგორც YouTuber-ი, Instagram-ერი, TikToker-ი და კარგი ადამიანი. ეგ არ ვიცი, კარგი ადამიანი ვარ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ალბათ მიცნობენ ეგრე. ჩემი არხი არის მოგზაურობაზე, ძირითადად და რაღაც ეს ექსტრემალურ რაღაცეებზე და თუ 100,000-ზე ავალ წლის ბოლომდე, მე კვირდები რომ წავალ ჩრდილოეთ კორეაში და გამოიწერეთ არხი, ჩრდილოეთ კორეაში წავალ. რო დამიჭირონ შეიძლება ვეღარ ჩამოვიდე, მაგრამ ანუ 100,000-ზე ხო ავალთ, თავარი ეგ არის. სულ ჩამოვა ის ვერცხლის რაღაცა. ხო. მაფია ესე ვითამაშე ალბათ ერთი სამჯერ, ოღონდ ისე აქ არა. და მოლოდინი მაქვს, რომ მოქალაქე ამომივა ან დეტექტივი, იმიტომ რომ უფრო თავდაჯერებული ვიქნები და ძალიან მინდა რომ მოქალაქე ამომივიდეს ან დეტექტივი, იმიტომ რომ ვიცი რომ განადგურდება მაფიოზები. კი, მაფიოზურად მაწვია დღეს, მაგრამ მაფია რომ ამომივიდეს, მოუკლავდი ელოშას ლა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთ გზაზე არ ვართ და მე ვარ კეთილში, არ ცხოვრობ მაგას დავადასტურებ აქვე ვიტყვი დიდი ღომში. და დავხილავდი ალბათ ნიკას, იმიტომ რომ ვიცნობ. გამოიწერეთ მეგობრებო, ჩემი არხი აი ეს შემიძლია გითხრათ. ამ სივრცეზეც ვიტყვი ის, რომ ძალიან მაგარი სივრცეა. მე ბილიარდი სათამაშოდ მოვედი რეალურად, თუმცა არაო მაფია უნდა ვითამაშოთო. მარა მე FIFA-ს ქონიათ, ესე მითხეს, ესეც თქვია. გამარჯობა, მე ვარ ნიკავასაძე, ჰანგრიმენის 1/13, დანარჩენი 2/13 ჩემს მერე ჩაწერენ. დღეს მოვედი მაფიის სათამაშოდ, ვარ მეორედ. სხვათა შორის პირველ შემთხვევაში პირველი ვეგავართი და ეგ არ ითვლება, არ მითამაშია ფაქტობრივად. ამიტომ პირველად ვარ დღეს მაფიაში, ერთხელ მაქვს ონლაინში ნათამაშები და გავხდი MVP სხვათა შორის. ესეთი სტატუსით ვიყოფები აქ. ყველაზე კომფორტულად ვარ, ოდესაც მიყვარდა პატიოსანი მოთამაშე, იმიტომ რომ ძალიან ვიძნელდება ტყუილი და მაფიის დროს თავისუფლად ვიწვავ თავს და ყველა ხდება ამას, ამიტომ საკმაოდ რთულია ჩემთვის მაფიის და რაღაც წითელი კარტის თამაში. რა არის აი უშუალო თამაშის პროცესში არის საინტერესო, როგორ წავა პროცესი, თუ დაუშვათ გამოვიყოლებ მარტივად ჩემ კარტზე, რა თქმა უნდა, იმის მიხედვით რომ მოხდება. სარ უნდა რომ კარტები გავხსნა წინასწარ. კი, არხზე გეგმავთ ძალიან დიდი ხანია 400,000-ის ფეშელის გადაღებას და დაახლოებით ერთ კვირაში გადავიღებთ და დაახლოებით ერთ თვეში დაიდება და მოკლედ დაელოდეთ, იმიტომ რომ სავარაუდოდ ეს უფრო ადრე დაიდება, ხო, ეს ვიდეო და დაელოდეთ აუცილებლად. გამარჯობათ, მე ვარ ალექსანდრე ხეროდინაშვილი, ვარ პროფესიონალური დრიფტერი, იუთუბერი და ასე შემდეგ. კიდე შევითავსოთ რაღაცებს. მაფიაში ვარ მეორედ მოსული. პირველ ჯერზე მაინდამაინც კარგად ვერ ვითამაში, იმიტომ რომ ვცდილობდი რომ ეს ალგორითმები და რაღაცები შემესწავლა და მიმახსოვრებინა მირაკნა და ასე შემდეგ. მეხსიერების პრობლემები ქონდა აშკარად, ოპერატიული გასაზრდელი გვაქვს ამ ეტაპზე, მაგრამ ამ ეტაპზე შევეცდები. მეორე თამაშია ჩვენი ამ ეტაპზე და შევეცდები, რომ უფრო დაალაგებულად ვითამაშო ვიდრე წინაზე. ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ მაფიოზად არ ყოფილვარ და მგონია, რომ საინტერესო იქნება, ფსიქოლოგიურად უნდა გადაერთო, როგორც ანუ ვითომ პატიოსანი ხარ, მაგრამ ამავე დროს მაფიოზი უნდა იყო. მოკლედ, აი ამ ტვინის ომებში ვარ და შევეცდები, რომ რაღაცნაირად მაფიოზის როლი მოვირგო რა. ასე თუ ისე მაინც ეგრევის.
ჩვენ არხზე რაც ხდებოდა ზაფხულის განმავლობაში, მანქანით ხან ბეტონზე აუძვერით, ხან ცეცხლი წაგვეკიდა, საბოლოო ჯამში ძალიან მიხარია, რომ აქ ვარ, ესე იგი გადავრჩით, შრამების გარეშე ვართ. ვისაც არ გაქვთ ნანახი მსგავსი კონტენტი, შეგიძლიათ ჩვენ არხზე ჩართოთ და ნახოთ ყველაფერი. გამარჯობა, მე ვარ ოთარ ბენიზე, ბენი. ბევრი ვჭამე, 15 კილო მოიმატე და ახლა ვარ პაუზაზე და გავედი შვებულებაში. მე მაქ მაფია, ბევრჯერა თამაშები, ონლაინ მაფიასაც ვთამაშობდი. ყველა სეზონში ვიყავი, არა, ერთ სეზონი გამომაზე. და წინა ვიდეოში სხვათა შორის ძალიან გამიხარდა, რომ ხალხმა შემცნია, რომ ბოდნავ ცოტა კარგად ვითამაშე იმასაც შედარებით, რასაც ვთამაშობდი ადრე. ასე რომ ალბათ დავიხვიწე. ყველაზე კარგად ალბათ ვითამაშე ან დეტექტივით, ან მოქალაქით და არ მინდა რა მოქალაქის როლი. ბოდიში და მოსაწყენია მოქალაქის როლი რა. ყველაზე მეტი საუბარი კი გიწევს იდეაში, მაგრამ მაინც რაღაც ექშენი არ აქვს. მაფია რო იყო ელოშა მას ჩამწურჩულა ყურში, რომ არ მომკლავო პირველიო და ალბათ პირველი ელოშას მოკლო. ჩემ საქმიანობაში არანაირი სიახლე არ მაქვს, როგორც ვახსენე, ვარ გასული შვებულებაში, მაგრამ გამომყევი TikTok-ზე, TikTok-ზე დავიწყებ ახალ კონტენტის დადებას, იმიტომ რომ უფრო მარტივია. მადლობა. გამარჯობა, მე ვარ ცოტნე ქეხშვილი. მაქვს TikTok გვერდი 140,000 გამომწერით და ვაკეთებ სამეცნიერო საგანმანათლებლო კონტენტს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გამომდის. მაფია საკმაოდ ხშირად მაქვს ნათამაშები, მინიმუმ 150-ჯერ მაინც ალბათ. და რავი, საკუთარ თავს არ მინდა რომ ძლიერი მოთამაშე უწოდო, იმიტომ რომ მაფიის მაგიდაზე შეიძლება ნებისმიერი რამე მოხდეს და ამის გამო მოდი დავუტოვოთ ხალხს ეგარჩევანი და ხალხმა გადაწყვიტოს თუ როგორი მოთამაშე ვარ მე. ჩემი საყვარელი როლი არის უფრო მეტად წითელი კარტი, ანუ პატიოსანი მოქალაქე ან დეტექტივი ან ექიმი. მაფიით ცოტა ვიბნევი ხოლმე და დღესაც მინდა რომ კარგი დადებითი როლი ამომივიდეს, იმიტომ რომ პირველად ვთამაშობ აქ და მინდა რომ ჩემი შესაძლებლობების მაქსიმუმი გამოვავლინო. YouTube არხიც მაქვს, მეგამაინდი მაწერია. ახლა ხან დავიწყე, 7000 გამომწერი მყავს შეჯერობით, თუმცა ვეცდები ყოველ შემთხვევაში, რომ მომავლისთვის უფრო მეტად განვავითარო. არხი იქნება აღწერაში და თუ გინდათ და თუ მოგწონთ საინტერესო საგანმანათლებლო კონტენტი, აუცილებლად გამოყევით. სალამი, მე ვარ მირიან გაგაშძე, ჰამაკიდან და მოვედი მაფიის საყომარით. ხალხი ისევ და ისევ სამზარეულოს ამებიდან მიცნობს, შონზიკას გავყევი და რაღაც მეორე ტურშიც გადავედით რაღაცეები და მე გამოგვაჭინეს. მაფია მითამაშია მხოლოდ ერთხელ. ბავშვობაშიც არ ვთამაშობდი მაფიას, რადგანაც არ ვიცი, მეგობრები არ მყავდა და როლს რაც შეეხება, მინდა რომ ნაკლებად საპასუხისმგებლო როლი შეხვდეს, იმიტომ რომ გამოუცდელობიდან გამომდინარე რაღაცეებს კარგი თამაშის სრულყოფაში ხელი არ შეუშალო. და ალბათ ვითამაშებდი დეტექტივად. ჩვენ არხზე გეცოდინებათ, ვინც ერთგულები ხართ, რომ არის რაღაც სიახლე, რომელსაც ქვია სუპერ შკიბიდი და მეორე სერია უკვე გადაღებულია, მეორე ეპიზოდი უკვე გადაღებულია და ეხა ჩაწერიდან ხვალ დაიდება. ანუ უკვე დადებული იქნება წესი სანამის დაიდება. და დალაიქეთ და გამოიწერეთ. ისე მოგესალმებით. დღეს ისევ მე ვარ სოსონე ბიერიძე, პროფესიით ვარ მანიაკი. 4-ჯერ ვითამაშე და 3-ჯერ ამომივიდა მანიაკი და იმედია დღესაც არ ამომივა. თუ ამომივა, იმედია რომ გავიმარჯვებ ერთხელ მაინც. როგორც წინაზე ვთქვი, ძალიან მინდა ამომივიდეს დეტექტივის როლი, ყველა საინტერესოა ჩემი აზრით და მაინტერესებს ჩემი თავი მაგ როლში ძალიან. პირველ მეორე თამაშზე ძალიან ნერვიულობდი, აი მესამე მეოთხეზე შედარებით ნაკლებად და იმედი მაქვს რომ დღეს არ ვინერვიულებ და ბევრად კარგად ვითამაშებ, იმიტომ ნერვული ფონი ძალიან მოქმედებს ამასთან რა. შეგიძლიათ გამომიწეროთ მეგობრებო, ჩემი არხი აღწერაში არ იქნება, მაგრამ სოსო იქნება? აა ჩემი არხი აღწერაშიც იქნება და შეგიძლიათ გადაგვიდეთ და გამოიწეროთ. კაი ვიდეოს ვამზადებს სხვათა შორის 300 კას ფეშო. წარმატებები ამ პროექტს მიხარია რომ დღეს აქ ვარ. აი ძალიან მიხარია, ძალიან ბევრი საქმე მქონდა და ანანომ რომ მომწერა ყველაფერი გადავდე და მოვედი აქ. გამარჯობა, მე ვარ სესონადაშვილი. რას ვსაქმიანობ? ანუ ჩემი არხი ძირითადად არის ავტომობილის სფეროდან, თავიდან მომდე ავტომობილთან არ დაკავშირებული რაღაცებს. შლით, ვაწყოთ, ვასწავლით ჩვენს ერთობით და ნუ მოკლედ ვისაც ავტოსფერო აინტერესებს, იმ ადამიანებისთვის საინტერესო. მაფია არაზოს მითამაშია, იმას თუ არ ჩავთვით, რასაც ბავშვობაში ვთამაშობდით ხოლმე სრული ვახანალი და ხმაურით, მეტი მაფია არაზოს მითამაშია და იმედი მაქვს დღეს ცოტა ნორმალური დებიუტი იქნება. როლსაც შეეხება, ერთადერთი არ მინდა რომ მაფია მომივიდეს იმ მარტივი მიზნის გამო, რომ ტყუილი არ გამომდის და ეგრევე ვიწვევი. მაქსიმუმ პირველი 10 წამი გავკაჩო, ამიტომ თუ მაფია არ მომივა ძალიან ბედნიერი ვიქნები.
თუ მაფია მომივიდა, ანუ როგორც ასეთი გათვლილი სტრატეგია არ მაქვს, როგორც პირველად თამაშის კოლბაზე შევესწები უბრალოდ რომ არ დავიწვა მეტი არაფერი. ჩემი არხი აღწერა შეიძლება შეგძლიათ გამოიწეროთ, თუ ავტოსფერო გაინტერესებთ, თანაჩენი უკვე სასიამოვნო და საინტერესო თამაშს ჩაუშვით. მოგესალმებით, როგორ ახართ მეგობრებო? მე ვარ კაკო. ჰანგრიმენიდან. ყოფილი ჰანგრიმენი. ხალხი მიცნობს როგორც ყოფილი ჰანგრიმენი. ჩემი მიზანია რომ ხალხი მიცნობდეს როგორც კაკოს. იმედია აქედან მაინც არ გამაგდებენ. ტურიზმიებას დავტოვებ ცხოვრებაში. ნაგიდაზე მიდის მხოლოდ სტრატეგიული თამაში. ვოცნებობ რომ დეტექტივი კაი იქნება რა. არ მინდა მაფიას ზარ ვიძაბები და ეგრევე სატესტავებზე კარგად თამაშობ, როცა პატიოსანი მომდის და მაფიაზე ეგრევე ვიძაბები და ძალიან ცუდი გამომდის. არა და მინდა რომ ისე ჩავატარო რა. ფურორი მოახდინა ისე ვითამაშო, მაგრამ სამწუხაროდ არ ხდება ეგ. სხვათა შორის მავ წინა თამაშის მერე დაურჩი ჩვეულებრივ ადამიანებთან. არა პრივილეგირებულ ადამიანებთან, რომელსაც კამერა არ უყურებს თამაშის დროს. ანუ აქ მაფიაში არის სივრცე, სადაც შეგიძლია ყოველდღიურად მოხვიდე და ითამაშო და ამ ადამიანებთან ერთად ვითამაშო და საერთოდ სხვა დონე იყო, ანუ ვერ დავეციე ვერანაირად დაძრონებაში, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო თან რა. და ჩემთვის არანაკლებ საინტერესო იყო ვიდრე YouTube-ერებთან თამაში, იმიტომ რომ აქ კიდე სხვა ამბავია, რაღაც კამერა, რაღაცა YouTube როიცნობ და რაღაცები და იქ ანუ თუ მართლა განვითარება და ბევრი აზროვნება გინდათ იმ ჩვეულებრივ თამაშზე მოდით. ელოშას არხი გამოიწერეთ ხალხო. ამიჯერეთ. მაფიის ვიდეოს დალაიქეთ. მე ვარ გუგა ჭყუნია, სავარაუდოდ მიცნობთ ჩემი ნიჭიერის გამოსვლიდან, რომელიც 2010 წელს ვიყავი ნიჭიერის ფინალში და საკმაოდ კარგად გავართვი, თავი ბიტბოქს ვაკეთებდი იქ. ნიჭიერის შემდეგ შეიძლება არ იცოდეთ, მაგრამ გაგძელდა ჩემი ცხოვრება და ახლა შევქვენით ბიჭებმა რაღაცა შევიკრიბეთ და რა ვქნათ YouTube-ზე შევქვენით არხი ჰანგრიმენი. დღეს სწორედ ამ არხის ირგვლივ ვტრიალებთ და მოღვაწეობთ. მაფიის გამოცდილება მაქვს ერთი, ანუ ერთხელ მაქვს ნათამაშები და საკმაოდ ცუდად ვთამაშობ, იმიტომ რომ არ ვიცი უბრალოდ თორე კლასიკური მაფიოზობანა ძალიან კარგად ვიცი და ძალიან კარგად ვთამაშობ. კარტებისია არ მახსოვს, მახსოვს რომ დღეს როგორც შეკვიდნენ სატესტო თამაშს ვითამაშებ და გავიხსენებ აუცილებლად და ვეცდები რაღაც შედეგი დავდო. სავარაუდოდ მაფიოზი დონი არის ხო, ყველაზე კარგი მაფიოზი. დონი არა და შემდეგი დონის მაფიოზები მინდა. დონის კი არა, ანუ შემდეგი დონის, არ ქვედა დონის. დონის ქვედა. არხზე გვაქვს სიახლე ის რომ 400,000 სპეშალის ვიდეოს ვიღებთ, ვამზადებთ, ცოტა დაგვიგვიანდა, მაგრამ ძალიან მაგარ ვიდეოს კვირდებით. G2G-ს გამომწერებო გადმოდით, გამოიწერეთ ჰანგრიმენის არხიც. მოგესალმებით მეგობრები, მე ვარ 12 ჭყონია, ალბათ მიცნობთ ჰანგრიმენიდან, ერთ-ერთი YouTube არხი არის ქართულ YouTube-ში და რაღაცებს ვაკეთებთ. ვისაც არ გაქვთ გამოწერილი ჩვენი არხი, გამოიწერეთ და ვეცდები დღეს მაფიაში რაღაცა საოცრებები დავატრიალო, იმიტომ რომ თამაშის წარმოდგენა არ მაქვს წესების დონეზე, ვიცი მხოლოდ. მაფია მაქვს ნათამაშები მხოლოდ ერთადერთხელ და თავი ვიგზენი ძალიან უსუსურად. ამ შემთხვევაში ფიქრობ რომ კარგად უნდა ვითამაშო. მაშინ მქონდა არარაობა, არაფერი საერთოდ, მე მგონი ჩვეულებრივი მოქალაქე ვიყავი. ახლა მინდა ცოტა განსხვავებული რამე მივიღო, მაგრამ დარწმუნებული ვარ ისევ ჩვეულებრივი უბრალო ძალიან სტანდარტული მოქალაქე ვიქნები. რაც შეეხება 400,000-თან დაკავშირებით, გვექნება ძალიან მაგარი ვიდეო სავარაუდოდ და 500,000-ისკენ მივდივართ უკვე და მოდი 400 დავანებოთ, თავი რაღაცას გავაკეთებთ. 500-ზე ვიფიქროთ და ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ ჩვენი ბწყინვალე არხი.